კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ ქობულეთში დაღუპული ბავშვებისთვის პანაშვიდი გადაიხადა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაური ქალაქ რუსთავში ვახტანგ გორგასლის სახელობის საკათედრო ტაძარში დღეს დილით მივიდა. პატრიარქმა დაღუპული ბავშვების მშობლებსაც მიუსამძიმრა ცხედრები ტაძარში წუხელ გადაასვენეს და აქ ამ დრომდე არ წყდება სამოქალაქო პანაშვიდი. ეკლესიაში იმყოფებიან ბავშვების ოჯახის წევრები, ნათესავები და ახლობლები, პანაშვიდზე მიდიან რუსთავის მცხოვრებლები, პედაგოგები და სკოლის მოსწავლეები. აქვე იყვნენ ხელისუფლების წარმომადგენლებიც. გარდაცვლილებს რამდენიმე დღეში დნმ-ის ანალიზის პასუხის და იდენტიფიცირების შემდეგ საკუთარ ოჯახებში გადაასვენებენ. ჟურნალისტი სალომე ბოკუჩავა საუბრობს რუსთავიდან. ვახტანგ გორგასლის სახელობის ეკლესიაში სამოქალაქო პანაშვიდი დღეს დილიდან მიმდინარეობს. რუსთავში ჩამოსული იყო კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორეც, რომელმაც სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა და ოჯახის წევრებს მიუსამძიმრა. ადგილზე იმყოფებოდნენ მთავრობის წარმომადგენლებიც. მიხეილ გიორგაძის განმარტებით აუცილებელია სპეციალური რეგულაციების შემოღება, რათა მსგავსი ფაქტები აღარ განმეორდეს. დღეს გაიმართება სამუშაო შეხვედრა, რომელსაც დაესწრებიან განათლების, სპორტის, ჯანდაცვისა და კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები და ამ რეგულაციებზე იმშელებენ. გამოძიებაც ჩატარდება და ყველაფერი, მაგრამ ეს ამ ბავშვებს არ დააბრუნებს. ეგ არის ყველაზე დიდი ტრაგედია. გარდა ამისა, ვფიქრობ, რომ ჩემ კოლეგებთან ერთად განათლების სამინისტროდან, სპორტის და ახალგაზრდობის ჯანდაცვის სამინისტროდან ვფიქრობ, აუცილებლად არის შესაბამისი რეგულაციების შესამუშავებელი, რომელიც განსაზღვრავს ზოგადად იმ წესს, რა წესითაც ბავშვების ჯგუფები მოძრაობენ. სამი მიცვალებულია ადროვეთ ხალხს რა 2 წუთით რა. ფაქტები და მიზეზები თუ გინდა დაელოდეთ მაშინ შედეგებს რა. ზედმეტია ახლა რამაზე საუბარი. აი, როცი. უწმინდესი ჩამოგზანდა ანუგეშა მიცვალებულთა პატრონები და დალოცა და ქრისტიანული წესით საერთოდ დაკრძალვამდე მიცვალებულს დაასვენებენ ტაძარში. იქ შესაბამისად შესრულდება მსახურება, შემდეგ გადასვენებენ, შემდეგ ხდება გასვენება პირდაპირ სასაფლაოზე. დღეს დილიდან რუსთავში სამოქალაქო პანაშვიდზე უამრავი ადამიანი იყო მოსული, მათ შორის იმ სკოლის პედაგოგები და მოსწავლეები, სადაც გარდაცვლილი 3 ბავშვი სწავლობდა. მასწავლებლებს უჭირს მომხდარი ფაქტის ზუსტ ვერსიებზე საუბარი. დაიღუპა 3 მოსწავლე, რომელიც არა მარტო იმ სკოლის ტრაგედია, ეს ქალაქის ტრაგედიაა. მსგავსი ფაქტები არ უნდა ხდებოდეს. მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი პასუხისგებლობით უნდა მოვკიდოთ ყველა. ეს არის ჩვეულებრივი მაგათი ცხოვრების ფორმა და წესი ცეკვების. ესენი ასე დადიან ყოველთვის არჩეული აქვს სასტუმროების უსაფრთხოების წესი უნდა დაიცვას ადგილობრივმა ხელისუფლებამ. როდესაც იბარებენ ამ სასტუმროებს, იმათ უნდა იცოდნენ რა როგორ არის. საოცრად ბავშვურები, ანცები, კეთილი ეშმაკია, მაგრამ აი ძალიან კარგები, ვერ აგიხსენებთ. გაუმართავი კონდიციონერის შედეგად. სხვა ვერაფერს საუბრობენ ოჯახის წევრები. ოჯახის წევრები, არა, სხვა ინფორმაცია არაფერი არ მაქვს. შეგახსენებთ, 3 მოზარდი ქობულეთში სასტუმრო არმაზში მომხდარი ხანძრის შედეგად დაიღუპნენ.